ასაკის სცენაზე მინდა მოვიდიო. გემო ქართლში სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორი ბატონი შოთა რეხვიაშვილი თქვენი მხურვალევაციების ფონზე გილოცავთ ერთხელ კიდევ რუსთავ ქალაქობას შენი ურაკ მიდის დაგეგმილი ღონისძიებები თქვენი აქტივობა და დასწრებაც ამას ნიშნავს და ძალიან კარგი გარემოა საუკეთესო სურვილებით მოგესალმებით და მაქვს პატივი წელს რუსთავ ქალაქის საპატიო მოქალაქეთ გამოვაცხადოთ ძალიან კარგი ადამიანი ბატონი გოჩა კაპანაძე რომელიც წლებია თავისი ძალებით თავისი ენერგიით შესაძლებლობებით ანტრევს ყველა კარს და იღებს შედეგს იმისთვის რომ დახმარების ხელი გაუწოდოს ჩვენს თანამოქალაქეებს მაქვს ბედნიერება გადავწე საპატიო მოქალაქის სიგელი შესაბამისი დამადასტურებელი აქსესუარებით და მედალით ისო ნამდვილად თქვენ შეგეხოთ და მიიღეთ ეს საპატიო ჯილდო და აგერ არის ძალიან ლამაზი მედალიონი რუსთავის საპატიო მოქალაქეს